სცენაზეც ხავ პოეტს ხალხოთონ ნანა ცინცაძე. მოგესალმებით. Ცოტა უცნაურია ამდენი გენიოსის მერე ჩემი გამოსვლა, მაგრამ მე როგორც ექიმი ჩემი პოზიციიდან გეტყვით, ვალდებულები იყვნენ ეკითხათ აჯიაშვილი. ზოგი სტუდენტი იყო, ზოგი თანამედროვე იყო, ზოგი მისი მეგობარი იყო. მე უბრალოდ ვიყავი ადამიანი, რომელიც სულ სხვა სფეროში სწავლობდი, შემდგომ იყო სხვადასხვა პერიპეტიები და მაინც ვიყავი მისი თარგმანებით მონუსხული. ვიყავი მონუსხული ადამიანის პიროვნებით, რომელიც მარადისობაში გადასულიც ჩვენ გვერდი დარჩა და ბევრი რომ არ ვილაპარაკო იმაზე, რაც სრულიად ნათელია და უკვე ძალიან კარგად იქნა წარმოდგენილი, ჩემზე ბევრად უფრო კარგად იმ ადამიანების მიერ, რომლებიც უკვე გამოვიდნენ. მე იმ ქვეყნიდან დანახულ ამ ქვეყნიურ სიცოცხლეზე მინდა ჩემი მოგძალებული ლექსით მივესალმო ბატონ ჯემალს. წუხელი სტუმრად ყავდეს სულები, არ დაიჯერებთ, ვიცი, არც მინდა. ჩვენ სასაუბრო ქონდა ულევი, ბაირომ ღამე მალე გავიდა. მიწის ამბებზე ყვებოდეთ მშვიდად და მე ვისმენით ცოდვებს გამხერის გარე ცოცხალთა ცრემლები ცვიდა. ვირცვეცნობოდი თვალებახელის მიქელანჯელო მეჯდა საწოლთან, მოცარტი კლავდა ჩემში სალიერს, ბალთაზარკო სამფეხი გადმოდგა, ბირწი ნატროვდა ვნებას წამიერს, ვაჟა-ფშაველას, მწვანე ბალახის, ნიკოფიროსმა საღტრისა სევდა, საწყალ მარიტას, ფურთხი, ტალახი, თურმე რამდენი ტკივილის დევდა დავეკითხები, ტანჯოა, თუკი, მიწა, ხორციზა, სული, საუფლო, ვიღაც მაჩერებს, მხარობდი გუშინ, ქალი თახარობს, სხვასთან საუბრობს, რადგანაც სიტყვებს, მიყვარხარ, მძუხარ, არავი გეტყვის ეცაში ცხოვრებს, ტკივილებს ჩვენსაც თავადვე ვკურნავთ, მოუგავართ მიწის ასტები სწორებს იქ, გვენატრება თქვენი ცოდვები აქ, მიგაჩნივართ სამოთხის მკვიდრად და დაიჯერეთ, კაცის კი არა, ზეციდან ჩვენი ცრემლები ცრიდა, როცა მოკვდები, მომიტანე თეთრი ვარდები, მე ხომ არ ვიცი სად მივდივარ, საით ვარდები, როცა მოკვდები, არ ვიტირო თაო ჩემოთი, არც რეკვიემით, არ დუდუკი და არ ჩელოთი, არ ჩავიკაბა შეიკეროთ, არც თავსაფარი, მე ხომ არ ვიცი სად მექნება თავშესაფარი, ეგებ სამოთხეს უნდა ვერთო, როგორც წმინარი და გვერდზე დაშნე ბაირონის მსგავსი ხიზანი. Tu poetova, codva da, sicos hris nicic, maschem jojohets gaumarjos, gamkhelats micis, chems galaktios gaumarjos da chems ticias, nevat gareshe ver vikhnebi, kargad ician, akhla khom khdebit, ar mchirdeba motkva da knesa, mezetsidanats, siqvarulis angebi mesma.